მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია, ყველა ჩემს გამომწერს მივესალმები, ძველს, ცოტა ახალს და სულ ახალს. და ვინც კიდე გამოჩნდება ჩემ არხზე, შემოგვიერთდით, გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ რიტუალებიც და ჩართვებიც, გაშლებიც მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის არის. მოკლედ, მე გონი რამოდენიმე დღის წინ, მაქსიმუმ 1 კვირის წინ ჩავატარე რიტუალი, ჩაუკეტოთ მტრებს პირი, დავუმუწოთ კბილები და ასე შემდეგ. და ეხლა გავაკეთებ მე შეგვპირდით დიაგნოსტიკას. როგორ წარიმართა, როგორ რეზონირდა თქვენზე, რა იქნება თქვენს მტრებზე, როგორ გაჩუმდნენ თუ არა და ასე შემდეგ და რა შეიძლება კიდე გაკეთდეს და ჩატარდეს. დავიწყოთ აბა. ორ ვარიანტს გავაკეთებ. პირველი ვარიანტის მტრები, აბა როგორ წარიმართა. მოკლედ, სამიანი პენტაკლი თანხებზე ჩაეკეტათ, ესე იგი, ის არხები, საიდანაც შემოსდიოდათ ფული, ან უკვე მიდის პროცესი და ეს არის მამაკაცი პენტაკლის, მეფე პენტაკლის, კი ნამდვილად არ უჩივის სიღარიბეს, სიღატაკეს, ორიენტირებულია, თავში ცოტა ვერ აქვს, აქ ზემოთ იმხელა, აი ვინც შეგიქმნათ უყურეთ, ეს წინააღობები, ხო? აი ეს მთები, ვინც გამოუშვა და გორა თქვენსკენ, ხო? ფინანსებთან დაკავშირებით ყველანაირად ცდილობდა, რომ ფინანსური მხარე ჩაიკეტოს თქვენი და იმიტომ რომ ალბათ რომ მიმართოთ ისევ მას. აი ესე მეუბნებიან, უსასრულოდ აღარ იფრწყინებს ისე, როგორც ფრწყინავდა, როგორც ხალხი უყურებდა, როგორც წარმოდგენა ჰქონდა ხალხს მასზე. ნუ აქ მამაკაცი დაფიქსირდა. აბა კიდე მტრები, როგორ ჩაეკეტათ და დაემუწათ პირი, კლიტეთი და ბოქლომით რო ჩავუკეტე. რიტუალის მერე. ნუ ხუთიანი ხმლები, სამიანი ხმლები. და თვითონ დემონის სატანის მოციქული დემონი ამოვიდა ერთ-ერთი, ვისაც მიმართა თქვენზე, რომ ესე იგი ეს უსიამოვნება გქონოდათ თქვენზე ლაპარაკობდა, იყო განხეთქილებები, იყო მაგიური შეტევები, იყო დისტრუქციული პროგრამები ჩადებული თქვენზე, თავში იყო, მენტალზე მუშაობდნენ თქვენზე. ეხლა ეს განხეთქილება, ეს უსიამოვნება დაუბრუნდა უკან, კი, ნამდვილად ჩაიკეტა, მაგრამ ბრძოლობს, იმიტომ რომ დემონის დახმარებით მუშაობდა, ნახეთ, აქ სერიოზული მაგია იყო გაკეთებული და ეხლა გისკავს, რომ იმდენად თვითონაც უკვირს, რომ რაჭერს, რომ აღარც ინფორმაცია მისდის და რაც მისდის, ისიც არასწორი ინფორმაციაა თქვენზე და პირიქით, ესე იგი, მაინც არ ჩერდება, მაგრამ ეს დემონი გამოიჭერს ბოლოს, ნახეთ როგორ არის ზემოდან აზის მის სულს დემონი და ვეღარ მოგწდებათ, უკვე ბევრ ვარიანტში ჩაკეტვა წავიდა, ძალიან კარგი. აბა კიდე როგორ მტრები, როგორ არიან, როგორ ჩაეკეტათ, დაემუწათ პირი, ტუჩები, ბოქლომით, ჩემი რიტუალის მერე პირველი ვარიანტი. ნუ ხუთიანი პენტაკლი, 4-იანი კვერთხები და 10-იანი ხმლები.
რა თქმა უნდა უკვე წავიდა ბუმერანგი იმ სიტუაციაზე რომ თქვენ ხალისი აღარ გქონოდათ თქვენ ვეღარ გაგეხარათ ცხოვრებაში კარგი და ცუდი ვეღარ გაგირჩიათ ტვინი გქონდათ არეული ზემოთ უყურეთ მთლიანად ესე იგი არა მარტო მიწიერი ჩაკრები თავზეც ეს ბედის ჩაკეტვა იყო ბედის ჩაკეტვა რომ მაინც და მაინც მას ეზეიმა თქვენზე მიხვდით ეხა ეს ყველაფერი მიუბრუნდა უკან და ასევე ისევ პინტაკლები განმეორდა ანუ აღარ მისცემენ ან ისეთ ხელფას ან ის ესე იგი კონტრაქტები და მოლაპარაკებები, რასაც ფინანსებთან დაკავშირებით აწარმოებდა ეს პიროვნება, ხო? აქ ქალი და მამაკაცია, აქაც მამაკაცი ამოვიდა. ესე იგი ჩნდებიან პიროვნებები, იმიტომ რომ ერთი ხო არ მიყურებთ, ხო? და მოატყუებენ, აღარ შედგება კონტრაქტი, კრახს განიცდის, დაკარგავს ფინანსებს, ვინც შეპირდა, ხო? ისიც მოატყუებს, ვისთანაც ჰქონდა მოლაპარაკება ფინანსობრივ საკითხში, თვითონ ის პიროვნება ჩასცხებს ხმლებს. ძალიან კარგი. დანაკარგი მიდის სერიოზული, ესე იგი რაც თქვენზე იმოქმედა და თქვენზე კითხულობდა შავი წიგნიდან წყევლებს, აი ეს მიუბრუნდა უკან და ჩაეკეტა პირი. ასევე ორიანი ხმლები, მეფე ხმლები, შვიდიანი პინტაკლი, ნამდვილად კიდე პიროვნებები ამოვიდნენ. აქ ქალბატონიც დაფიქსირდა, თქვენზე რაღაცა გეგმებს აწყობდა და ჩვენ დავასწარით ამ რიტუალით უყურეთ, განვგმირეთ, რასაც ქვია, ამ მამაკაცს კიდე ეს როგონია რომ სამყაროსთან წვდომა ჰქონდა და ყველაფრის სწრაფად და ძალიან მოქნილად აი აქ კიდე კითხულობს წყევლებს რომ აი ეს წყევლები ესე იგი თქვენზე ბოლომდე იმოქმედებდა შეცდა ჩაეკეტა პირი მასკა მოიხსნა და ორი მასკით დადიოდა ესე იგი პიროვნება ორი სხვადასხვა ადამიანი სულ სამი ესე იგი იმდენად მლიქნელი და იმდენად არასასიამოვნო ადამიანია რომ თვითონ აი ექნება უსიამოვნება ექნება ჩხუბი იმიტომ რომ თქვენ ხო ვეღარ წაგეჩხუბებათ ხო თქვენზე ცუც ვეღარ იტყვის ხო იმ დონეზე როგორც ლაპარაკობს ის წყევლები ბოდიში და ის გინება იქნება მიწევლა იქნება თუ აი ამ შავი ლოცვების კითხვა თქვენზე ეს ყველაფერი ჩაეკეტა და დამიწდა ძალიანაც კარგი და ეს ქალბატონიც ესე იგი გეგმებს აწყობდა თქვენზე მინდა გითხრათ იცნობთ კარგად ამ ქალბატონს და თვითონვე აი ამ აქ ხატია ფეჩი თუ რა ქვია იმას პურს რო აცხობდნენ ძველად სოფლებში ხო პურის საცხობი თონე დავარქვათ ოღონდ სხვანაირი აგურებიანი აი თავისი ნიჩაბით აქ პინტაკლებს თქვენზე ამზადებდა გეგმებს აწყობდა და თვითონვე ამოიწვება თავისი ხელოვნებასთან ერთად ასე ვთქვათ, რაც თქვენზე მოინდომა. აბა პირველი ვარიანტი ვნახოთ. თვალზე შეექმნება ახალგაზრდა ხალი ამოვიდა ეს მეტოქეს მეუბნებიან. ესე იგი როგორც თქვენ აგერ სულიერი შვიდიანი ხმლები ექვსიანი კვერთხები ნაბიჯის გადადგმის საშუალება აღარ ექნება მიხვდით ან სადაც გადადგავს ნაბიჯს იქაც პრობლემები შეექმნება იქაც გაასამართლებენ სამართლიანად იუსტიცია სამართალი ამოვიდა გასამართლება თვითონ სამყაროდან ამოვიდა სულიერად იტანჯებიან მუხლებზე ფეხებზე პრობლემა
ჩაეკეტათ გზები, ჯანმრთელობა შეერყევათ, კი ფეხებზე ნამდვილად და ვიღაცა გოგოს მარცხენა მხარე ან თვალი დაუზიანდება და უკნიდანაც კიდე ვიღაცა იყურება, ესე იგი მარტო არ არის ვინც იდგა ესე იგი ხო არის დამკვეთი, არის შემსრულებელი და უბრალოდ ვინც გვერდზე ედგა, იმანაც ხო არ უთხრა რომ გაჩერდი რეებს აკეთებ, ცუც რატო აკეთებ ამ ადამიანზე, ხო? პირი დაემუწა, აი თვითონ ამოვიდა, პირი დაემუწა, თვალები დაეთხარა. ნამდვილად ძალიან კარგით. ეხლა ვნახოთ აბა თქვენ პირველი ვარიანტი, აი ამ რიტუალის მერე როგორ გაიწმინდეთ, მტერს რო პირი დავუმიწეთ. ახალ გზებზე გადიხართ, ახალი გაფართოვდა თქვენი ხედვა, თქვენი ხედვის არე, ასე ვთქვათ, გაფართოვდა და ნამდვილად, ესე იგი, ნულიდან დაიწყებთ ყველაფერს, განულდა ეს ყველაფერი მაქსიმალურად და ისევ უნდა სცადოთ, ისევ ლაღად გადადგავთ ნაბიჯებს, მიხვდით? ძალიან კარგი, იმიტომ რომ ეს წყევლები ხო მოგეხსნათ, ნელ-ნელა გეხსნებათ, ხო? ძალიან კარგი. გექნებათ შეხვედრები, გექნებ 6-იანი კვერთხები, რამოდენიმე ვარიანტი პირად ურთიერთობაში, კარიერაში, მეგობრებთან, თანამშრომლებთან გექნებათ კარგი გადახედვა, გადმოხედვა სიტუაციების, რაც თქვენ გაინტერესებთ და რაც მნიშვნელოვანია და წინამდებარეა ცხოვრებაში. 6-იანი თასები იქნება შეხვედრა, იქნება ახალი ნაცნობობა, დაახლოვება, დაპატიჟება, პაემანი, ძალიან კარგი. ანუ პარა გამოგიჩნდათ ეს წყევლები ხო მოქმედებდა ბედზეც, ხო? ნახეთ რა კარგია. ეს 10-იანი ხმლები, ესე იგი მოგეხსნათ, ეს ღალატი უკან დაუბრუნდა მტერს. და რა არის, იცით, თვითონ მიგასწავლიან გზას, პიროვნებაც მოდის, წარსულიდან მოდის, პიროვნება გამოჩნდება და სახლში მოდის უყურეთ და მიგასწავლიან გზას, როგორ უნდა მიხვიდეთ სწორ გადაწყვეტილებამდე, ან ეკლესიამდე, მიხვდით, აი ესეთ რაღაცას გაჩვენებენ გზას სამყარო. კიდე როგორ გაიწმინდეთ, ცადა დედამიწა, მიწიდანაც გასუფთავდით და ზემოდანაც გასუფთავდით, უყურეთ, კარგ ახალ ამბავს ელოდეთ, ფინანსებზეც და ესე იგი ზემოდანაც მინიშნებებს უსმინეთ, მინიშნებებს სამყაროსგან, ჩემო გოგოებო და ბიჭებო. კიდე აი 7-იანი ხმლები აქაც მტრებსაც დაუფიქსირდათ, ეს სულიერი განადგურება ხმლები უკან დაუბრუნდათ, თქვენგან წავიდა და მოდის პიროვნება, ან განახლებულად, ძველი და განახლებულად, ან მობრუნდება, ან ისევ ახალი ნაცნობობა. შეიძლება ეს ამოვიდეს არა მარტო ურთიერთობაში, არამედ საქმესთან დაკავშირებით. რომელიც ძალიან ძლიერი პიროვნებაა, კი და დაგეხმარებათ, ყველანაირად დაგეხმარებათ, ანუ მარტო აღარ იქნებით, მიხვდით? გადაათამაშეთ თქვენს თავზე, გოგოებო, ბიჭებო. ნუ იცით რა არის აქ, აი შრომა, ესე იგი დაფასდა თქვენი რიტუალები, რომ დროს ტყუილად არ კარგავთ. მე კი ვიცი და უკვე თქვენც იცით, დიდი ხანია რომ ჩემს არხზე სერიოზული ძალები არსებობს და უფალი მეხმარება მეც და თქვენც, ხო? ჩემი შუამავლობით. აი ნახეთ და გეუნებათ, რომ კიდე ესე იგი მეგობრებთან ერთად გექნებათ უსასრულოდ კარგი სიტუაციები, შერიგება იქნება გოგო ბიჭი, ბიჭი ბიჭთან, გოგო გოგოსთან, თანამშრომლებთან, ახლობლებთან და გააგრძელეთო შრომა, გეუბნებათ, ანუ რიტუალები გააგრძელეთო, გეუბნებიან.
აბა კიდე თქვენგან რა წავიდა, რა გაიწმინდა, აი ეს იზოლაცია, ჩაკეტვა, ციხე, გამოკეტილობა, თვით დაბლოკვა, დაწყევლა, მიწევლა, მოწყევლა, ყველაფერი ავადმყოფობა, ეს ნეგატივი 7-იანი ხმლებთან და 8-იანი ხმლებით და 10-იანი ხმლებით. აი ეს წავიდა ყველაფერი, დაიძრა და გააგრძელეთ ასევე 9-იანი კვერთხები, გამოჯამრთელება გაქვთ გენაცვალეთ, გამოჯამრთელება და ნამდვილად ჩაჯდებით თქვენს მანქანებში, ასე ვთქვათ, ნავში და სუფთა წყალში შეცურავთ უკვე და პიროვნებაც ამოდის ბიჭებო თქვენთანაც და ბიჭებო თქვენთან კარიერასთან დაკავშირებით, მეგობრებთან დაკავშირებით და ასევე მანდილოსანთან დაკავშირებით. ასევე მეფე დაჯდა ხმლების სერიოზული პიროვნება ამოდის, რომელიც ესე იგი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, ან არის და ჯერჯერობით ან არ მიგიქცევიათ ყურადღება, ასევე ძალას მოიპოვებთ, აი აქ ძალა დაჯდა გენაცვალეთ და აი ეს ყველაფერი ხმლების ტუზი და მოკლედ მიდიხართ წინ, ახალ ნაბიჯებს დგავთ, ძალიან მიხარია. და კიდე ერთი ხაზი. დედოფალი კვერთხები, თასების დედოფალი, მეერთო ჩემო და თქვენი ბედის ბორბალი, პირველი ვარიანტი, გილოცავთ, სერიოზული გარღვევა მოხდა და გააგრძელეთ ასე, გააგრძელეთ, ყოველ თვე უყურეთ და დაუმუწეთ პირი თქვენს მტრებს. ძალიან დიდი მადლობა, დამელოდეთ პირველი ვარიანტი, ავიღო ეს ნიშნავს დასრულებას, იგივე ამინს ნიშნავს. გასაგებია, მე თვითონაც კმაყოფილი ვარ, რომ ასეთი შედეგი გამოიღო და ასე უცებ გამოიღო, იმიტომ რომ მონდომებულები ხართ ჩემო კარგებო, ძალიან და ეს მეც მახარებს, რომ აი ესე უკვე თქვენ მოწადინებულები ხართ, რომ თქვენი ცხოვრება გამოისწოროთ, ძალიანაც კარგი, რომ მტრებს, ესე იგი, ისე გავაჩუმოთ, რომ თავისი თავები ლანძღონ, თავისი ოჯახის წევრები ლანძღონ, თავისი ახლობლები ლანძღონ და დედმამიშვილები და თქვენ და ჩვენ, ხო, მეც და თქვენც ერთად რომ ვეღარ მოგვწვდნენ. ნუ ამას დრო უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველთვე რომ გაიმეორებთ, ჩაუკეტეთ პირი და რა ვიცი, დავუმუწეთ ენაკბილები კლიტით, ბოქლომით. აბა მეორე ვარიანტი, რიტუალი ჩაკეტვის მერე პირი დაუმუწოთ პირი მტრებს, ბოქლომით როგორ დაისაჯნენ თქვენი მტრები, მეორე ვარიანტის. ათიანი კვერთხები უკვე იბრძვიან, ცხოვრებისთვის იბრძვიან, ძალა აღარ შესწევთ, ძალა და ორიანი თასები, აი ეს გველები, რაც გამოუშვა, ხო, რომ თქვენ მარტო ყოფილიყავით, ან ვისთან ერთადაც ხართ, ხო, აქ ეჭვიც იყო ამ მტრისგან, გოგოა თუ ბიჭი გადაათამაშეთ თქვენ თავზე, რომ ესე იგი ბედნიერად არ ყოფილიყავით და ურთიერთობაში არ ყოფილიყავით, მიხვდით? ეხლა თვითონ დაკარგა ძალას იპარავდა, ენერგოვამპირი იყო ამ წყევლებით და ამ პირს რო არაჩერებდა, ხო? ეხლა თვითონ უკვე დაკარგა ძალა, უკვე დაკარგა და მე არ მიკვირს რომ ურთიერთობაშიც, სასიყვარულო ურთიერთობაშიც ამოსდის კრახი, განხეთქილება, სამიანი პენტაკლი, ისევ თანხები, ისევ მიწიერება, ისევ გზა ჩაეკეტა, შემოსასვლელი წყარო ჩაეკეტა და სამიან ხმლებთან ერთად ეს წყევლები უკან მიუბრუნდა და გიждდება რომ მე რატომ მომიბრუნდაო, სრული ბუმერანგი დაუბრუნდა. მიხვდით მეორე ვარიანტი თქვენ მტერს და ასე ფიქრობს რომ სამიან ხმლებთან ერთად
სამიანი ხმლები და კიდე სამიანი ხმლები. ანუ ანტაროს ორ-ორი გარჩევა აქვს, მიხვდით? არ გაგიკვირდეთ, ეს ცოტა სხვანაირი ტაროა. და ესე იგი ტარო გამეორდა კაცი, ქალი. აქ ამოდის კიდე ქალსაც გავს, აი კალდუნია რო ჯადოქარი რო კითხულობს, ხო ხდებით? აი აქ თქვენზე რო იყო ზემოქმედება და ფული გქონდა გადახდილი, ხო? ფული რო გქონდა გადახდილი, აი უყურეთ, ეს თვითონ ცხრიანი კვერთხებში, აი ეს დაცვა ჩვენ მოვუხსენით, გაეხსნა დაცვა, აღარაა ის დაცვები, ამას გონია რომ დაცვებით არის და შემოფარგლულია და უკან არ მიუბრუნდებოდა და ბუმერანგი რო წაუვიდა, რაშიც დიდი ფული ქონდა გადახდილი, ხო? აი იქ გამოიკეტა ზუსტად და ეს წყევლები უკვე უკან მიუბრუნდა 100% და ეს დაცვა გაეხსნა ძალიან კარგი 10-იანი ხმლები, ბრძენი რო ეგონა თავი და გემუქრებოდათ აქ მუქარაც ჩანს, რომ აი შენ ნახე რას გიზავდა, არასასიამოვნო SMS-ები და ასე და ისე და ამ ტელეფონით და SMS-ებით მოდიოდა თქვენთან პორჩა, ესეც ხდება ტელეფონით და SMS-ებით ზარებით შემოდის ხოლმე და არ უპასუხოთ ისეთ საეჭვო ზარებს და SMS-ები არ წაიკითხოთ, ვისაც უკვე გაწმენდილი გაქვთ, ხო, ნეგატივები, არ შემოუშვათ, ეს უკან უშვებთ თქვენ, მიხვდით? უკან უშვებთ. და ბრძენი რო ეგონა, ხო, ორიან კვერთხებთან, ესე იგი შეხვედრაზე შორს ჭრეტელობა რო ეგონა, რომ მე ძალიან ჭკვიანი ვარ, ეს გოგო თუ ბიჭი, ნუ ჩემი გამომწერებზე ვისაც გააკეთა მტერმა, მოკლედ რომ ესე იგი ვერ გაიგებს მე რა წყევლა წავიკითხე, რა შავი წიგნიდან, როგორი შავი პირიდან, ხო? და აი ეს ყველაფერი, ხო, აქ ბუმბულებზე იყო ნამუშევარი, აქ იყო ფიჩხებზე დაწვეს რაღაცა, მიხვდით, დაწვეს და ასევე მსხვერპლშეწირვა იყო გაკეთებული და ეხლა შორიდან გადევნებთ თვალს, იმიტომ რომ ვეღარ გწვდებათ, ჩაეკეტა პირი, კრახი განიცადა, მიხვდით? იმპერატრიცა ამოვიდა, მეფე კვერთხები ამოვიდა და ეშმაკი თვითონ. ხედავთ, ესე იგი თქვენზე ქალმაც ვინც გააკეთა, ხო, ქალმაც, აი ეს ყველაფერი და წაიღო ქარმა, ესე იგი ის ნამუშევარი რაც თქვენზე ქონდა ამ ქალს, ხო, გოგოებო ბიჭებო, ქარმა წაიღო, მიხვდით, ქარს გაატანა, იმიტომ რომ უკვე ძირიანად, ფესვებიანად მოგლეჯვა ჩანს, მიხვდით, მოგლეჯვა და პირის დამუწვა. აი ამ მამაკაცსაც, აი როგორ კალდუნიობს აქ, ნახეთ, აქაც კოცონზეა ნამუშევარი, აი ესეც ჩაიკეტა და ეშმაკი, აი ეშმაკთან იყო და დემონებთან პირდაპირ სატანასთან იყო ნამუშევარი, გადაცემული იყავით სატანაზე და აი ეს დაინგრა, ეს თვითონ ყველაფერი არ გამოუვიდა, აბრატკა წავიდა სერიოზული აბრატკა წავიდა თქვენს ტრებზე, აბა კიდე როგორ დაემუწათ პირი, აი ისევ ეს განმეორდა, რომ ესე იგი კიდე 7-იანი პენტაკლი გეგმებს რო აწყობს ქალბატონი და თონეში აცხობს და აცხობს, ხო, რომ ესე იგი ყველაფერი დაიფერფლოთ და დაიწვათ, ხო, ყველანაირად ცხოვრებაში. აი ეს ყველაფერი ამ ქალბატონს მიუბრუნდა უკან, ვინც გისურვათ, ვინც შეუკვეთა და ვინც შეასრულა კიდეც აი მაგას კი ნამდვილად, აქ რაღაცა ბობოქრობენ და ერთი წუთით, ესეა საჭირო. ხო, 4-იანი თასები, ესე იგი ტვინში სერიოზული შერყევა დაემართებათ, მე არ ხუმრობ, სამსჯავროზე, ესე იგი ზომიერებას დაკარგავენ და ჭყუიდანაც შეიშლებიან, დაპაუზდებიან, გაჩერდებიან, ხო ელოდებიან ცხელ ამბებს და არ მიუვათ, ბუმერანგი წაუვათ, ხო? აბა კიდე თქვენს ტრებს, 9-იანი ხმლები.
7-იანი თასები ხო თქვი ჭკუიდან შეიშლებიან მეთქი და 8-იანი თასების სერიოზული შერყევა ეს ადამიანი ვინც მეორე ვარიანტზე გოგოებო ბიჭებო თქვენ გიკეთებდათ თვითონ მართლა შერყეულია სერიოზულად ან ფსიქოლოგიური შერყევა აქვს ტვინში შიზოფრენიკია ადამიანი სერიოზული შიზოფრენიკია მე ხო გრძნობ ხოლმე და ეს იმიტომ დავდე ხა რომ თქვენსკენ არ წამოვიდეს გასაგებია მე ესე რუნასაც ესე დაგიდებთ დაცვა აქ არის ჩემო კარგებო არ შეგეშინდეთ ეხლა მეგობრებო აი აქ მე რაც თქვი ყველაფერი უკან წავიდეს ამინ და უკან არ ჩანს და აი როგორ გადმოვიდა უკვე აი ბუმერანგები მიდის აი აქ კარგით ეს დაგიდებთ მაშინ აჰა ბუმერანგები მიდის გადმოვიდა უკვე ნახეთ გადმოვიდა ძალიან კარგი აბა მეორე ვარიანტი ჩემი გოგოები და ბიჭები თქვენ როგორ გაიწმინდეთ აი ამ რიტუალის მერე პირი რომ დაუმუწეთ მტრებს და რომ ჩაუკეტეთ კბილები ენა რომ ვეღარ ილაპარაკონ უყურეთ აქაც დაჯდა 4-იანი თასები და თქვენთანაც დაჯდა 4-იანი ოღონდ აქ კვერთხებია მიხვდით და როგორ იცით აი განძრევის ის რო არ გქონდათ დასვენება ეხა იცით რას გეტყვით ვინც ესე იგი ასაკი გაძლევთ უფლებას პენსიაზე ხართ გასასვლელი ან ბებია ხართ ან ცოტა წლებში ხართ ხო 50-ის ზემოთ ვამბობ ხო ესე იგი დაისვენეთო გეუბნებიან დაისვენეთო და აი ამ ყველაფრის მერე თქვენ უკვე ან წადით სადმე გაისეირნეთ მიხვდით რომ ეს სულიერად და ფიზიკურად დაისვენებთ ესე იგი როგორ გაჭარა ნახეთ გაჭარა ეგრევე გაჭარა ძალიან კარგი თქვენი გონება თქვენი ხელოვნება შეიძლება ხელოვნების დარგში ხართ ან მხატვარი სპორტსმენი იდეოლოგი არ გამოვრიცხავ მიხვდით ვინც ესე იგი ვისაც გააქვთ ეს მიღწევები ისევ გააგრძელეთ ისევ კარგად დაგიბრუნდებათ მიხვდით სამყაროსთან წვდომა დაგიბრუნდებათ მიწაზე მყარად ზიხართ გენაცვალეთ ნახეთ აქ კიდე რაღაცას აკეთებთ აქ ორი დიდი დოქია ერთი ქვევრია ერთი დოქია ესე იგი რასაც გაუგზავნი სამყაროს და რაც გაუგზავნეთ თხოვნა უკვე გიბრუნდებათ თქვენ ეს ლამაზად გიბრუნდებათ ლამაზი ბურთებით გიბრუნდებათ მიხვდით გადასარევი ასევე ამოდის გენაცვალე 3-იანი კვერთხები გადასარევი გექნებათ შეხვედრა გექნებათ მოლაპარაკება უკან პიროვნებაც გამოჩნდება უყურეთ თანამშრომლებთან კარგი ურთიერთობა უფროსთან კარგი ურთიერთობა ნათესავებში შეიძლება ვისაც გჭირდებათ ეს კარგი ურთიერთობა დედმამიშვილებში შეხვედრა რაღაცის გასვლა პიკნიკზე გასვლა გზაზე წასვლა გადაადგილება პატარა მოგზაურობა ძალიან კარგი ესე იგი გზები გეხსნებათ და 6-იანი თასები ნახეთ შეხვედრა პაემანი გოგოებო ბიჭებო ნახეთ მეორე ვარიანტი ისევ ახალი გზები თითქოს ერთი და იგივე ადამიანი უყურებსო ამ რიტუალს იგივე ესე იგი ტარო რომ მეორდება ერთი და იგივე ეს დიდ ძალას ნიშნავს ესე იგი სერიოზულად აი ბომბასავით იმოქმედა მიხვდით მტრებზე და თქვენ აი ესე გზებზე გადიხართ ისეთ ნაპირებზე ივლით რაზეც აქამდე აი გზა გვერდზე გქონდათ და ვერ ამჩნევდით გოგოებო ბიჭებო მიხვდით თქვენი შვილები ვისაც გინდათ კარგ გზაზე კარგ ბილიკს მონახავს და ახალ ან სამსახურს დაიწყებს ან კარგად ისწავლის სპორტს თუ მისდევს წინ აი კარგი მიღწევები ექნება და ბიჭებო ასევე თქვენც აი უყურეთ ზუსტად აი ნახეთ გაიწმინდეთ როგორ არა აი თეთრი მაგის და კარტი დაჯდა კარგად ჩატარდა რიტუალი კარგად ბუმერანგი წავიდა
თქვენ თვითონვე ხართ აქ თქვენი ესე იგი საქმის მჭედელი ასე ვთქვათ ხო და ესე იგი საჭმელს რო ამზადებთ ხო ინგრედიენტებს უკეთებთ ხო აი ესეთი ვარიანტი წარმოიდგინეთ ანუ გაგეხსნებათ თავი გაგეხსნებათ გონება აი ეს მხრებზეც აი ეს სუშნასწები რო გეჯდათ წავიდნენ კიდე ესე იგი აქ ზუსტად მართლა ან ასწავლით ან ორატორი ხართ ან ხელოვანი ხართ ან სიმღერა გიყვართ მოკლედ აი ესეთი გაისეირნეთ წელზეც ესე იგი ფინანსები გაგეხსნათ თავი ქუჩში გაქვთ და ძალიან კარგი შორი გზა გელოდებათ ან შორს მიდიხართ ან შორს უნდა ჩამოხვიდეთ ან ერთ ქვეყანაში და სხვადასხვა ქალაქებში ან ვინმეს ელოდებით ხო ეს აუცილებლად სწრაფად მოხდება აი ისეთი კარგი ჰარმონია გექნებათ რომ რა ვიცი უსასრულო ბედნიერება გოგოებო და ბიჭებო აბა კიდე როგორ გაიწმინდეთ ეს ესე იგი სასწორივით რო გეჭირათ ხელში ეს ხმალი ხო აი მოკლედ გეუბნებათ რომ ესე იგი როგორ არის იცით პირველი თქვენ არასოდეს არ წახვალთ აი ბრძოლას არ დაიწყებთ მიხვდით მაგრამ მზად ხართ მაინც მებრძოლი ადამიანები ხართ მიხვდით და ეს ძალიან კარგია ესე იგი უნდა გაიწმინდოთ და გაიწმინდოთ რიტუალებით მიხვდით რა თემას ძალიან კარგი ამოდის პიროვნება მამაკაცი ვინც უკან აი ჩუმად იდგა თქვენზე ჭორაობდა წყევლას გიგზავნიდათ ხო ბიჭებსაც და გოგოებსაც მე რა აქ მამაკაცია ან გოგოებო თქვენ ბიჭებს მამაკაცებს ან შვილებს ხო აი ეს ყველაფერი უკან მიუბრუნდათ რაღაცის მოლაპარაკება იქნება, რაღაცა გადაწყვეტილება იქნება, აქაც უყურეთ, აი ზეიმი იქნება, შედგება კონტრაქტები, კავშირები, ერთხელ სცადეთ არ გამოვიდა 50-50-ზე მიჩვენებს და გაჩერდით. ნუ გაჩერდებით, გადადგით ნაბიჯი, აწარმოეთ მოლაპარაკებები, აუცილებლად მიაღწევთო შედეგსო მეუბნებიან, გოგოებო, ბიჭებო, აჰა, გენაცვალე, აი პარები, შერიგება, გზა, გაიხსნათ, გაგეხსნათ, ძალიან კარგი. ნუ ეს ცხრიანი ხმლები ხო, აი ეს ავამტყოფობა გამოხვედით ამ მდგომარეობიდან, შედარებით გამოსული ხართ ამ ტოქსიკური სიტუაციიდან. ახალი გზები, ხუთიანი ხმლები, ესე იგი, როგორ იცით, გზები რო გქონდათ ჩაკეტილი, ხო? და შორს აი წვდომა არ ქონდა, ან პიროვნებას თქვენთან ვერ მოდიოდა თქვენამდე, ნახეთ, შორს არის ეს ლამაზი ნავი გემივით, ხო? ეხა მოვა და წვდომა ექნება, გაიხსნა ეს გზები. რაღაცა სამ დროში აუცილებლად ან რაღაცა ამბავს ელოდებოდით ხო ან იმეს რა ქვია სახელმწიფო დონეზე ესეც შეიძლება გათამაშდეს შეიძლება კი არა გათამაშდება აუცილებლად კიდე შეხვედრა შეერიგება შეხვედრა ნახეთ პაემანი სიყვარული ყველაფერი კარგი აბა კიდე ერთი ხაზი ვნახოთ გოგოებო გოგოებო ბიჭებო ძალა გაქვთ ძალიან კარგი მოგემატათ დაგიბრუნდათ თქვენი ძალა თქვენი სილამაზე დაგიბრუნდათ ახალ რაღაცებს შეიძენთ კარტიგეუნებად გადითო და რაღაცა ან სახლისთვის გინდათ ხელსაწყო შეიძინეთ თავზე გინდათ რაღაცა შეიძინეთ გალამაზდით გადით ახალი კაბები იყიდეთ ახალი შარლები იყიდეთ ბიჭებო თქვენს გეხებათ ეს გასაგებია და უკან ჩამოტოვებული გაქვთ აი ეს რაც თქვენზე წევლებია და რაც თქვენზე იყო ხო აი ეს თქვენ ჩაგეკეტათ და წავიდა კი ნამდვილად აი ეს ბოლო კარტი ნამდვილად ჩამოინგრა ეს ყველაფერი თქვენი ხერხემალი გასუფთავდა ასე ვთქვათ მიხვდით და ახალი ნაბიჯების გადადგმა ყველა ვარიანტში ისე იყო თუ ასე იყო მაინც კარგად დამთავრდება ყველაფერიო ძალიან მიხარია მეგობრებო
დამელოდეთ ახლა ავკრიფო, ნახეთ, მტერი გააქტიურდება, იმიტომ რომ ამ კარტში შეძვრა და გამოვიღე ორი ქალი გააქტიურდება და არ მიაქციოთ ყურადღება. ჩემი გაშლებსაც ისევთივე ძალა აქვს, ჩათვალეთ ეს ჩემი ხელებიდან ბუმერანგი რომ ეგრევე მისდის და პატარა რიტუალია ჩათვალეთ. გააქტიურდება, მაგრამ არ შეგეშინდეთ გოგოებო, ბიჭებო, არ შეგეშინდეთ, აღარ შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში, არ დაგაინტერესდეთ, დამიჯერეთ, არ დაინტერესდეთ რა სიტყვის, როგორ იტყვის და ასე შემდეგ. მიხვდით? იმიტომ რომ თქვენ ამით შემოუშვებთ კიდე შიგნით ამ ნეგატივს და რა გამოვა, ხო? არაფერი არ გამოვა. ხო და ჩაკრებს უყურეთ, გაისუფთავეთ, ჩაკრები ჩემო კარგებო, დაცვებით მყავხართ და დაცვებიც დაიყენეთ ხოლმე და გისურვებთ წარმატებებს. მოიწონეთ ვიდეო, ნახვამდის.